თქვენ უყურებთ მოამბეს 6 საათზე. სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ვირუსული ინფექციის გავრცელების შემცირებული მაჩვენებელი და გარდაცვალების 2 შემთხვევა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის განცხადება. უვადო მოსამართლეების ახალი კანდიდატურები ხმაურიანის ხდომა. წლის საუკეთესო სპორტსმენების დაჯილდოება, ვის გადაეცემა 2019 წლის ჯილდოები. ინტერნეტით ნარკოტიკების რეალიზაციის საერთაშორისო დანაშაულებრივი სქემა გამოავლინა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. დაკავებულია საქართველოს 1 და უცხო ქვეყნის 5 მოქალაქე. კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის ცნობით აიყვანეს საქართველოსში მოქმედი ორგანიზაციული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები აიყვანეს. დაკავება მოხდა თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში. ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული ინტენსიური კომპლექსური სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად მოხდა აღნიშნული ოპერაციის ჩატარება. ბრალდებულების პირადი საცხოვრებელი და დროებითი საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას, ასევე სხვადასხვა ადგილას მდებარე სამალავებიდან სულ ამოიღეს 21 კილოგრამამდე ფხვნილის სახით და 10 ლიტრამდე სითხის სახით ნარკოტიკული საშუალება. საბაზო ღირებულება შავ ბაზარზე 6 მილიონ ლარს შეადგენს. დაკავებულია დანაშაულებრივი დაჯგუფების რეგიონალური მენეჯერი. უკრაინის მოქალაქე, რომელიც ორგანიზაციისთვის შესაბამის კადრებს არჩევდა, შერჩეული კადრები საქართველოში ჩამოჰყავდა და მათ კოორდინაციას უწევდა. რუსეთის მოქალაქის ფიქტიური ფირმის სახელზე საზღვარგარეთიდან იგზავნებოდა ნარკოტიკული საშუალების დასამზადებლად საჭირო ქიმიური ნივთიერებები. გამოძიებით დადგინდა, რომ ყირგიზეთის მოქალაქე თბილისში, ხოლო საქართველოს მოქალაქე ბათუმში სპეციალურად მოწყობილ ნარკოლაბორატორიაში სხვადასხვა ქიმიური ნივთიერებისა და პრეკურსორების შერევის შედეგად ნარკოტიკულ საშუალება ალფა PVP-ს ამზადებდნენ და ჯგუფის სხვა წევრებისათვის ხელმისაწვდომ ადგილას ანთავსებდნენ. გრიპის შემთხვევების რაოდენობა წინა წელთან შედარებით ნაკლებია, თუმცა დაფიქსირებულია გარდაცვალების 2 შემთხვევა. ამის შესახებ ამირან გამყრელიძემ განაცხადა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით ორივე პაციენტს ქრონიკული დაავადებები ჰქონდა და არც ერთი მათგანი აცრელი არ ყოფილა. ოფიციალური ინფორმაციით ამ ეტაპზე ძირითადად A და B ტიპის გრიპის ვირუსებია გავრცელებული, რაც შეეხება ვაქცინების რაოდენობას წინა წელთან შედარებით 2.5-ჯერ მეტი მარაგი არსებობს. გამყრელიძე მოსახლეობას გრიპისგან თავდაცვის მიზნით 5 რჩევას აძლევს. კერძოდ ჩაიტარონ აცრები, დაიბანონ ხელები რეგულარულად და არ შეეხონ ხელით თვალს, ცხვირსა და პირს. ამ ეტაპზე გვაქვს სამწუხაროდ 2 გარდაცვალების შემთხვევა ლაბორატორულად დადასტურებული H1N1. როგორც ახალი შემთხვევების რაოდენობა, ისე მძიმე შემთხვევები სტაციონარებში შედარებით ნაკლებია, ვიდრე ამ დროისთვის იყო შარშან. აცრილია დღევანდელი რიცხვით სახელმწიფოს მიერ 92,000 რისკ ჯგუფის მქონე ადამიანი და კერძო სექტორის მიერ დაახლოებით კიდევ 30,000 ადამიანი. სახელმწიფოს აქვს მარაგში ვაქცინების გარკვეული რაოდენობა დაახლოებით 8,000, რომელიც გამიზნულია რისკ ჯგუფებზე. ზურაბ ჭიაბერაშვილი ჯანდაცვის მინისტრის იმ განცხადებას აკრიტიკებს, რომლის მიხედვითაც ვაქცინა პანაცეა არ არის. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის თქმით, ეკატერინე ტიკარაძემ ამ განცხადებით კიდევ უფრო შეარყია აცრების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით საზოგადოების ნდობარის გამოცდის მოუწოდებს დაავადებათა კონტროლის ცენტრს ვაქცინაციის აუცილებლობასთან დაკავშირებით ფართო მასშტაბიანი კამპანია ჩაატარა. ჯანდაცვის მინისტრის აღნიშნული მოსაზრება კიდევ ერთხელ განმარტეს დაავადებათა კონტროლის ცენტრში და აღნიშნეს, რომ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ შედის აუცილებელ აცრათა კალენდარში არც ერთ ქვეყანაში, თუმცა ის არის ერთ-ერთი საუკეთესო პრევენციული საშუალება გრიპის პროფილაქტიკისთვის. ჭიაბერაშვილის მოწოდების საპასუხოდ ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ანტივაქცინური მოძრაობის წინააღმდეგ სოფლიოში, მათ შორის საქართველოში ძალიან დიდი კამპანია ხორციელდება. ჯანდაცვის მინისტრი გამოვიდა ვაქცინაციის წინააღმდეგ, მე მოვუწოდებ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს ჩაატაროს ფართომასშტაბიანი კამპანია იმისათვის, რომ საზოგადოებაში აღდგეს ნდობა იმუნიზაციის, ვაქცინაციის მიმართ. კონტექსტი ამ განცხადებისა ქალბატონი მინისტრის გახლდათ ის, რომ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ შედის აუცილებელ ანუ მანდატორულ აცრათა კალენდრებში.
არც ერთი ქვეყნის, მათ შორის საქართველოშიც. მაგრამ გრიპის ვაქცინაცია, გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო პრევენციული საშუალება გრიპის პროფილაქტიკისა. გრიპზე შეიძლება აიცრათ და გრიპი მაინც დაემართოს ადამიანს, მაგრამ ის დაემართება უფრო სუბუქ ფორმაში. იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ პარლამენტისთვის წარსადგენად უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 6 კანდიდატი შეარჩია. ესენი არიან ილონა თოდუა, ნინო სანდოძე, გიორგი ტყავაძე, გენადი მაკარიძე, პაატა სილაგაძე და თია ძიმისდარიშვილი. შერჩეული კანდიდატები დასამტკიცებლად საკანონმდებლო ორგანოს გადაეგზავნება. საბჭომ დღევანდელ სხდომაზე 6 კანდიდატი კონკურსის ფარგლებში გასაუბრების ეტაზე გადასული 50 პირიდან შეარჩია. მას შემდეგ რაც უზენაეს სასამართლოში არსებულ 20 ვაკანტურ ადგილზე პარლამენტში დაამტკიცეს მხოლოდ 14 მოსამართლე, უმაღლეს ინსტანციაში დარჩა 6 ვაკანტური ადგილი. ვინაიდან კანდიდატებს უკვე აქვთ გავლილი გასაუბრება საბჭოში, აღნიშნულ პროცედურას მოსამართლეები მხოლოდ პარლამენტში გაივლიან. იმ შემთხვევაში, თუ საკანონმდებლო ორგანოში კვლავ ვერ მოხდება აღნიშნული ვაკანსიების შევსება, კონკურსი ხელახლა გამოცხადდება. მოლოდინი მაქვს იმის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები უმრავლესობა იმ ადამიანების, რომლებიც როგორც წესი თანხმდებიან ხოლმე სხვადასხვა გადაწყვეტილებებზე, წინასწარ მორიგდებიან და მიიღებენ გადაწყვეტილებას და დღეს უბრალოდ გააფორმებენ იმ გადაწყვეტილებას იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დომაზე, რომელიც სავარაუდოდ სადღაც კულუარებში უკვე იქნა მიღებული ან გუშინ ან სხვა დღეებში. ამიტომ ფორმალური პროცესია ეს, რაც დღეს ხდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. სურანოვანი პრესა აჭრელებულია განცხადებებით, რომ სანამ ძირეული რეფორმა არ მოხდება, არ უნდა გაგრძელდეს მოსამართლეების დანიშვნა საქართველოში. ეს არის ევროკავშირის და ევროსაბჭოს პოზიცია. საბჭო აგრძელებს დანიშვნებს და ამით ის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობა მიცოდეს. პირდაპირ აზიანებს საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს. უმაღლესი საბჭო კანდიდატებს წარუდგენს საქართველოს პარლამენტს, ან საბოლოო გადაწყვეტილებას არ იღებს და ბოლო საკანონმდებლო ცვლილებებით, რომლითაც გაიწერა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის შერჩევის პროცედურები და წესი, კაცრად არის რეგლამენტირებული რა შემთხვევაში რა ვალდებულებები აქვს საბჭოს და მინიმალური ოდენობა, რომელიც დადგენილი არის 28 მოსამართლით, ანუ ამ მინიმალურ ოდენობამდე სანამ არ შეივსება პროცედურა, ესე ვთქვათ, გაგრძელდება, ვინაიდან სხვა ალტერნატივას კანონი არ ითვალისწინებს და შესაბამისად ეს პროცედურა იქნება უწყვეტი. ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდასაჭერად 29 დეკემბერს საქართველოს ქალაქებსა და სოფლებში, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში იგეგმება აქცია სახელწოდებით თავისუფლების სიგნალი. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილემ თემაზე დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა და აღნიშნა, რომ უწყება და ზოგადად სახელმწიფო ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის გასათავისუფლებლად ყველა ბერკეტს იყენებს. შეგახსენებთ, ექიმს ეგრეთ წოდებული ცხინვალის სასამართლომ 1 წლითა და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მთავრობის ძალისხმევა არის, რა თქმა უნდა, უპრეცედენტო და მომავალშიც გაგრძელდება ეს პროცესი. რაც შეეხება არაღიარებული ეგრეთ წოდებული ხელისუფლების და მისი წარმომადგენლების თუ მეთაურების განცხადებებს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არ არის ისინი რას თვლიან კანონიერად ჩვენ თვლით იმ გადაწყვეტილებას, რაც იქნება ექიმის უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლება. ძალისხმევა არ გაჩერდება მიუხედავად სადღესასწაულო დღეებისა, იმასთან დაკავშირებით, რომ მაქსიმუმი გავაკეთოთ და ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო პატიმრობა დროულად დასრულდეს და დაუბრუნდეს ის საკუთარ ოჯახს. ეს გახლავთ როგორც არაფორმალური გზებით ზემოქმედება, ასევე საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ზემოქმედება და იმ ორგანიზაციების მხრიდან მუდმივი და დაუღალავი მუშაობა, რომელთანაც ჩვენ გვაქვს 24 საათიანი კავშირი. ნებისმიერი ცივილური დემოკრატიული გამოხატვის ფორმა იმისთვის, რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს შევახსენოთ მაქსიმალურად მობილიზდნენ და გადადგან აქტიური ნაბიჯები იმისთვის, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი განთავისუფლდეს უკანონო პატიმრობიდან, ამ მხრივ ნებისმიერი ასეთი ცივილური დემოკრატიული გამოხატულების ფორმა არის მისაღები, ასე რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ უკანონო პატიმრობაში მყოფი ექიმი განთავისუფლდეს.
რუსეთის პასუხი საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივას. დუმის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ განაცხადა, რომ რუსეთ-საქართველოს შორის ნორმანდიული ფორმატით მოლაპარაკების იდეა თავისებურად გამოიყურება, რადგან ეს ფორმატი სრულად განსაკუთრებულ სიტუაციას უკავშირდება. დიმიტრი ნოვიკოვის თქმით, რუსეთ-საქართველოს შორის პრობლემები მხოლოდ ორ ქვეყანას უკავშირდება. რუსეთ-უკრაინის შემთხვევაში კი განსხვავებულია ვითარება. რუსი დიპლომატის განცხადებით, უკრაინასთან მიმართებაში რუსეთის უთანხმოება უკავშირდება ფაქტს, რომ დონეცკის და ლუგანსკის რეგიონებში დიდი რაოდენობით რუსეთის მოქალაქე ცხოვრობს და რუსეთი პასუხისმგებელია მათ დაცვაზე. ეს ორი ფუნდამენტურად განსხვავებული ამბავია, ორი სრულიად განსხვავებული სიტუაციაა. მეჩვენება, რომ ნორმანდიულ ფორმატზე საუბარი, როგორც რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებისთვის გამოყენებული, როგორც ჩანს, რბილად რო ვთქვათ, ხელოვნურად არის შედგენილი, აღნიშნა ნოვიკოვმა. შეგახსენებთ, საქართველოს პირველი არქისტვის მიცემულ ექსკლუზიური ინტერვიუში სალომე ზურაბიშვილმა რუსეთის ფედერაციასთან მოლაპარაკებების მაღალ პოლიტიკურ დონეზე აყვანის აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ სასურველია ქვეყანას რუსეთთან სხვა ფორმატებშიც ჰქონდეს კომუნიკაცია. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ეს გახლავთ ერთადერთი ფორმატი მაღალ პოლიტიკურ დონეზე, სადაც ხდება რუსეთთან საუბარი. ამ ფორმატს აქვს თავისი დატვირთვა და ჩვენი მოსაზრებაა, რომ უნდა გაგრძელდეს მუშაობა ამ ფორმატის ფარგლებში და ვიფიქროთ უფრო მეტ ეფექტიანობაზე. რაც შეეხება სხვა გზებს, შესაძლებელია დაიწყოს მსჯელობა სხვა კიდევ დამატებითი ეფექტური გზების გამონახვის მიმართულებით, მაგრამ ჟენევის ფორმატს ცალსახად აქვს თავისი დატვირთვა. გასაკვირველია ნებისმიერი მოლაპარაკების ფორმატი გარკვეულ წინაპირობებს თხოვლობს, თუმცა კიდევ ერთხელ გაუსვავ ხაზს, რომ ჟენევას აქვს საგანგებო მნიშვნელობა და ეს არანაირად ჩვენი რაღაცა სურვილი ან მისწრაფება იმისთვის, რათა უფრო ეფექტური ფორმატი შეიქმნას, არ უკავშირდება იმას, რომ ჟენევის ხარჯზე უნდა მოხდეს ეს. ორგანიზაციების სირცხვილია და შეცვალე ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. საუბარია კონკრეტული ტელეკომპანიების მიერ დავალიანების გადაუხდელობის საკითხზე, რისთვისაც მათ ანგარიშებს ინკასო დაედოთ. საპროტესტო აქციის მონაწილეები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება იმ ტელევიზიების გაჩუმებას ცდილობს, რომლებიც მათ არ ემორჩილებიან. აღნიშნული ორგანიზაციების წარმომადგენლები დღეს ტელეკომპანია კავკასიასთან და TV პირველთან იმყოფებოდნენ. ეს ორი ტელეკომპანია რუსთავი ორთან ერთად მოხვდა ფინანსთა სამინისტროს იმ სიაში, რომლებსაც დავალიანების გამო ინკასო დაედოთ. TV პირველისა და კავკასიის წარმომადგენლები ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილებას პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებენ. მართულ გუნდში კი განმარტავენ, რომ გადასახადის გადახდა ყველას ვალდებულებაა და კანონის წინაშე ყველა თანასწორია. ბრალდებები კი ცილისწამებაა. მე ველოდებოდი კომპლექსურ გადაწყვეტას ხელისუფლების მხრიდან. მე არ ველი იმას, რომ ჩემი რაღაცა მცირე თანხა გადამიწილვადონ, თუნდაც რა ვიცი, მე 100 წლით. ეს არ არის ადეკვატური კომპენსაცია იმის, რა უთანასწორო მდგომარეობაში ხელისუფლება გვაყენებს იმ არხებს, რომლებიც ყოველთვის ვიხდიდით დღე-დღეზე იმ არხებთან მიმართებაში, ვისაც ჰქონდათ ძალიან გაუმართლებელი საბაზრო უპირატესობა და წლების მანძილზე პრაქტიკულად იყვნენ გათავისუფლებული გადასახადებისგან. ეს არის მედიაზე მორიგი შტურმი ხელისუფლების მხრიდან და ძალიან მწუხვა, რომ ამ პოლიტიკურ შეტევაში ჩაერთო ფინანსთა სამინისტრო. ჩვენ ვითხოვთ ძალიან მარტივად, სამართლიანობის პრინციპით უნდა იქნას ყველა გადაწყვეტილება ამ ქვეყანაში მიღებული. უამრავი მილიონი რომ აქვს დავალიანება იმ ტელევიზიებს, რომელიც ქართული ოცნების მიმართ არის ასეთი ლოიალური და ჩვენ რომ ამ მილიონებთან შედარებით მინიმალურ გადასახადს გვედავებიან, ამაზე ვამბობ მე, რომ არის ეს პრინციპის ამბავი. 27 მილიონი ლარი დავალიანება დაგროვდა სწორედ იმის გამო, რომ ასეთი პრინციპულობა, რასაც ახლა იჩენს ფინანსთა სამინისტრო და შემოსავლების სამსახური, მათ არ გამოუჩენია წინა მენეჯმენტის პირობებში წლების განმავლობაში, როდესაც ეს ვალი გროვდებოდა თვიდან თვემდე. რამდენიმე წელი გავიდა, არ განუხორციელებიათ ესეთი მოქმედება და ახორციელებენ დღეს, როდესაც ჩვენ ვიხდიდით უკვე მიმდინარე დავალიანებებს, უბრალოდ გვაქვს მცირედი გადაცილება დროში. პირნათლად ვასრულებდით ყველა საგადასახადო ვალდებულებას იმ მომენტამდე, სანამ ჩვენმა პირდაპირმა კონკურენტმა არ შეწყვიტა გადასახადების გადახდა, რითიც მოიპოვა სრულიად დაუმსახურებელი უპირატესობა. როგორც კი ეს სიტუაცია შეიცვალა, გაკეთა ფინანსთა სამინისტროს განცხადება და ასე ვთქვათ, დადგა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ყველამ თანაბრად უნდა შეასრულოს ეს ვალდებულებები, ჩვენ მიმდინარე გადასახადების გადახდა დავიწყეთ და ვასრულებთ პირნათლად ამ ვალდებულებას. ყველა კერძო კომპანია, მათ შორის ტელევიზიებმა გადაიხადონ ის დავალიანება, რაც უკვე მრავალი თვე აქვთ სახელმწიფო ბიუჯეტის წინაშე, რადგან ეს სახელმწიფო ბიუჯეტი არ ეკუთვნის რომელიმე მინისტრს ან კერძო კომპანიას, მათ შორის ტელევიზიებს, ეს სახელმწიფო ბიუჯეტი ეკუთვნით
მათ, ვინც ჩვენ გვისმენს, ანუ ხალხს. შესაბამისად, ხალხს უნდა დაუბრუნდეს ის ფული, რაც მას ეკუთვნის. ჩვენი მიზანია, რომ მედია იყოს პლურალური, იყოს მაქსიმალურად შექმნილი ისეთი გარემო, რომელიც იქნება სამართლიანი და თანაბარ პირობებში ჩააყენებს ყველას. იმ დესტრუქციული ჯგუფების მხრიდან, რომელიც წლების განმავლობაში ძალადობდა მედიაზე და რომლებიც გამოირჩევა საერთაშორისო ანგარიშების მიხედვით, საერთაშორისო პარტნიორების შეფასების მიხედვით გამოირჩეოდა მედიაზე ტერორით, ტელევიზიების დახურვით, ჟურნალისტების ცემით. ამ ადამიანებისგან, ასეთი ჯგუფებისგან ასეთი კომენტარები არ მიგვირს. აქცია ნატალია კვანტალიანის სისხლის ცენტრალურ ბანკთან შეკრებილების სისხლის ბანკში ყოფილი კლინიკის ჰელსი ჯორჯიას თანამშრომლების ფულადი დავალიანების დაფარვას ითხოვენ. მოშიმშილე ექიმებს, მედიცინის პროფკავშირი და ასევე სხვა პროფესიული კავშირების წარმომადგენლები სოლიდარობის ნიშნად შეუერთდნენ. მოშიმშილეებს გამოეხმაურა სამედიცინო ცენტრის დირექტორიც. შეგახსენებთ, ჰელფი ჯორჯიას 50-მდე ყოფილი თანამშრომელი უკვე 8 თვეა კუთვნილი ხელფასების მიღებას ითხოვს. არც გაფრთხილებ კლინიკა პროტესტებთ სახელმწიფო დავალიანებას, რომელიც აქვს ჩვენს წინაშე კლინიკა ჰელსი ჯორჯიას ყოფილს და მისი მეპატრონე, ასე ვთქვათ, არის ქალბატონი ნატალია კვანტალიანი, რომელმაც შეუპირდა თავის დროზე 2018 წლის ოქტომბერში, როდესაც გაათავისუფლა ყოფილი დირექტორი კახა ტატუნაშვილი, შეუპირდა, რომ ამ დავალიანებებს აგვინაზღაურებდა, მაგრამ ეს ყველაფერი მოგვატყუა და ეხლა საერთოდ უარყოფს, რომ მსგავსი დაპირება არ ყოფილა. იურიდიული კუთხით მეცინის მუშაკთა პროფკავშირი უცხადებთ სოლიდარობას და ყველანაირად ვეცდებით, რომ იმ ჩარჩოს ფარგლებში მოვახდინოთ მათი დახმარება. რაც შეიძლება მალე. თუ დამსაქმებელი გამოვიდა ჩვენთან კონტაქტზე, ან ჩვენი დაზე შეხვდა, რა თქმა უნდა, ჩვენ შევეცდებით, რომ გავერკვეთ. არც დამფუძნებელი ვარ მე ჰელსი ჯორჯიას, არც დირექტორი ყოფილა, როდესაც ესეთი მეუჯარე იყო ჰელსი ჯორჯია და აქედან გამომდინარე ჰელსი ჯორჯიას დაუკრავდა დავალიანებების დიდი ნაწილი, მანამდე ხდებოდა ეს წლების განმავლობაში წერილებითი შეტყობინებები. ამ წუთში კლინიკას, სამედიცინო ცენტრსა და კლინიკას შორის მიმდინარეობს საახსრულებო ფულის გავა. სოფელ ლისისა და ახალი იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მიწის ნაკვეთების მფლობელებთა პროტესტი და მიმართვა მერიას. ისინი ახალი გენერალური გეგმის წინააღმდეგ გამოდიან, რომლის მიხედვითაც საკუთრებაში არსებულ ნაკვეთებზე მშენებლობის უფლება გაუუქმდათ. მოქალაქეთა ნაწილმა მერიას საკითხის მოგვარების პროცესის გაჭიანურებაში დაადანაშაულა. მოთხოვნას და პროტესტს უპასუხა მერის მოადგილე. ილია ელოშვილის თქმით, გენერალური გეგმის მიღებით აღნიშნული ნაკვეთების სტატუსი მნიშვნელოვნად არ შეცვლილა და შესაბამისად ტერიტორიაზე რაიმე ტიპის განაშენიანება მიუღებელია. ეს წინა ხელისუფლების დროს მოხდა მართალია, მაგრამ რეკრეაციულ ზონაში რაღაც გარკვეული მშენებლობის უფლებები მაინც იყო. და არ ვიცი, ეხლა ამ ხელისუფლებამ ადგა და ეს რეკრეაციული ზონაც მოხსნა, რაღაც კონტურს მიღმა დააყენა თელი ეს ტერიტორიები და რაღაც ისეთი ფასის თავაზობენ მოსახლეობას, რაც რაღაც ხევსურეთშიც არ აღირს ალბათ. დღევანდელი მერიის ოფიციალური პოზიცია საკითხის შესწავლის სრულად შესწავლის შემდეგ არის შემდეგი, რომ ამ მიწებს არ გაუარესებია სტატუსი, რომელიც ქონდა ძველი გეგმით მინიჭებული და ახალი გეგმით მინიჭებული. ჩვენთვის მისაღებია მაგ ტერიტორიაზე ჩვენ გვინდა რომ ლისის ტბა იყოს სარეკრეაციო, ლანდშაფტური, მწვანე ზონა და შესაბამისად მიგვაჩნია რომ არ გვაქვს ვალდებულება იმისა რომ რაიმე ფორმით თქვათ ან გავაკომპენსიროთ ან გავუცვალოთ ეს მიწები გრამის სხვა მიწებში. ფოთში ქაფშის სუნთან დაკავშირებით შექმნილმა საინიციატივო ჯგუფმა მერიაში შეხვედრა გამართა. აუდიენცია მედიისთვის დახურული იყო. შეხვედრას ესწრებოდნენ სახელმწიფო რწმუნებული სამეგრელო ზემო სვანეთში ხელისუფლებისა და საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები. რუსეთის ეროვნული სააგენტოს მიერ ფოთში გაგზავნილია სპეციალური ჯგუფი, რომელიც ხელისუფლებასთან და საინიციატივო ჯგუფთან ერთად იმუშავებს, რათა მოხდეს აღნიშნული პრობლემის მოგვარება. წინასწარი ინფორმაციით ჩატარდება საწარმოო ექსპერიმენტი, რომელსაც დააკვირდება პროცესში ჩართული ყველა მხარე. შეგახსენებთ, გუშინ გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა, რომ ქარხანა, რომელშიც სანიტარული ნორმები არ იქნება მოწესრიგებული, აღარ იმუშავებს, ასევე გაჩერდება იმ ქარხნის სამუშაო პროცესიც, რომლის მიზეზითაც ქალაქში თევზის უსიამოვნო სუნი გავრცელდება. ვილაპარაკეთ თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება და მოგთავაზეს ესეთი ვერსია. არის ქალაქ ფოთში 4 ქარხანა და ეს 4-ვე ქარხანა უნდა გაიტესტოს. რომელი ქარხანას გაუშვებს სუნს ავტომატურად იხურება. ჩვენ ამას მივესალმებით. ამ ქარხნებს ასევე აქვთ დრო და
შესაძლებლობა რომ მანამდე ეს ყველაფერი შეასწორონ. ჯგუფი ჩამოსულია სურსათის ეროვნული სააგენტოს 14 კაციანი იმყოფება ბოთში. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ჩატარება საწარმოო ექსპერიმენტის. მოსახლეობა მიიღებს სრულ ინფორმაციას, სად გვაქვს ჩვენ პრობლემა, საწარმოში გვაქვს, თუ პრობლემა გვაქვს თევზჭერაში, თუ გადმოტვირთვაში. მთელი პროცესი არის შესასწავლი. ამდენად სურვილი, რა თქმა უნდა, ჩვენი არის ის, რომ ონლაინ კაზინოების აკრძალვის მოთხოვნით ბათუმში გაიმართა აქცია. შეკრებილებმა წარწერა არა ონლაინ კაზინოებს მედიას ძეგლზე გააკრეს და ქვეყანაში ონლაინ კაზინოებისთვის მკაცრი რეგულაციების დაწესება მოითხოვეს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ონლაინ კაზინოებში არასრულწლოვნების დარეგისტრირების შემთხვევები გაიზარდა. ეს ერთ-ერთი მწვავე პრობლემა სწორედ ჩვენს ქვეყანაში არის ეს სენი, რომელსაც ვერ ვიშორებ. აუცილებელია რეგულაციების შემოღება. რეგულაციების შემოღება საჭიროა ონლაინ კაზინოებთან მიმართებაში, რადგან არასრულწლოვან საქართველოს მოქალაქეებს აქვს შესაძლებლობა თუნდაც თავისი მშობლის, თავისი მეგობრის პირადობით დარეგისტრირდეს, ჩარიცხოს თანხა და ითამაშოს. ეს უნდა გამოსწორდეს. კონკრეტულად არ გვაქვს ჩვენ საუბარი, მაგალითად ცოცხალ თამაშებზე, სადაც კაზინოებია, სადაც პირადად უნდა მიხვიდე და დარეგისტრირდე, გაიარო რეგისტრაცია. ამაზე არ არის საუბარი, ეს ფუფუნება დღეს ქვეყანას არ აქვს, რომ აუგზავნოთ საერთო სათამაშო ბიზნესი. მაგრამ აი ეს მიმართულება, რასაც ვირტუალური სათამაშო ბიზნესი ქვია, აუცილებლად ასაკრძალია. თბილისის ბიუჯეტის პროექტის საკრებულოში გაერთიანებული კომისიების ფორმატში განიხილეს. მთავარი ფინანსური დოკუმენტი 1,21 მილიონით არის განსაზღვრული, 317 მილიონი სოციალური საჭიროებებისთვის არის გათვალისწინებული, 430 მილიონი ინფრასტრუქტურულ პროექტებზე დაიხარჯება, 11 მილიონი კი ეკოლოგიის გაუმჯობესებას მოხმარდება. ოპოზიცია კომისიების სხდომებს პროტესტის ნიშნად არ ესწრება, აღსანიშნავია ისიც, რომ დედაქალაქის ბიუჯეტს ხვალ საკრებულოს სხდომაზე დაამტკიცებენ. 2020 წლის ბიუჯეტი 1,21 მილიონი იქნება, რაც 79 მილიონით ნაკლები არის წინა წლის ბიუჯეტთან შედარებით. დოლარებში ესე გამოისახება 350 მილიონი დოლარი არის ბიუჯეტი 2020 წლის ბიუჯეტი, როცა 2014 წლის ბიუჯეტი 452 მილიონი დოლარი იყო. მცირდება ბიუჯეტში სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა 104 მილიონით, მცირდება ასევე მეტროს ვაგონების რეაბილიტაცია 31 მილიონით. გვაქვს კონკრეტული ფაქტები, სადაც სოციალური და უცხოური სტატუსის მქონე პირებზე, მათ შორის უფასო სასადილოში მოსარგებლე პირებზე, რომლებზეც უნდა განხორციელებული იყო შესაბამისად საჩუქრების გადაცემა, აი მაგალითად ახალ წელს ჩვენ ვხედავთ რას, რომ აი 7 სულიან ოჯახზე არის 5 სასაჩუქრება არათი, 5 სულიანზე არის 3 სასაჩუქრება არათი და ეს არის უბრალოდ უპასუხისმგებლო მიდგომა და საჭიროებს გულისხმიერებას, ყურადღებას ყველაზე იმ მნიშვნელოვან ადამიანებს, რომლებიც ნამდვილად საჭიროებენ ქალაქ თბილისის მერიდან გულისხმიერებას და მერია უნდა იყოს პასუხისმგებლობა და იზრუნოს იმ ადამიანებზე, რომელი ადამიანებიც სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობენ ძიმე სოციალურ მდგომარეობაში. 2020 წლის ბიუჯეტში ჯანდაცვის და სოციალური სამსახურის ბიუჯეტი შეადგენს 56 მილიონ ლარს, შესაბამისად გრძელდება ყველა ეს პროგრამა, რომელიც არის ჩვენი სამსახურის კომპეტენციის ფარგლებში, ეს არის ჯანდაცვის მიმართულებით ონკოლოგიური პროგრამები, ასევე არის აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა აბილიტაციის პროგრამა, ცეჰეპატიტის პროგრამა, ძუძუსკიბოს დაფინანსების პროგრამა და ასე შემდეგ. სოციალური მიმართულებით კვლავ პრიორიტეტი რჩება მრავალშვილიანები, შეშემო პირების დაფინანსება, აგრეთვე თავშესაფრის დაფინანსება. წელს თბილისზე დაიხარჯება 1,3 მილიონი ლარი, რაც ნამდვილად უპრეცედენტოა და არ დახარჯულა არასდროს. როდესაც გესაუბრებიან ოპონენტები, უბრალოდ ციფრებით მანიპულირებენ და პირველად ბიუჯეტს ატარებენ შარშანდელ მეორადს და ამით გაწყვეტენ თითქოს შარშანდელთან შედარებით ჩემცირ და სინამდვილეში წელს კიდე უფრო გაიზრდება, იმიტომ რომ შარშან მილიარდს მივახციეთ და დავხარჯეთ რეალურად ბევრად მეტი, წელს 1,300 დავხარჯავთ რეალურად, მიუხედავად იმისა, რომ 1,20-ია პირველადი ვარიანტი ჩემოსება. დღეიდან იუსტიციის სახლის ფილიალებში არასაპატიმრო სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის ეროვნული სააგენტოს სერვისები იქნება ხელმისაწვდომი. ინიციატივა ვიცე-პრემიერს იუსტიციის მინისტრს ეკუთვნის. ახალი სერვისების პრეზენტაცია თბილისის იუსტიციის სახლში გაიმართა. პრობაციის ეროვნული სააგენტოს ყველა სერვისი საქართველოს იუსტიციის სახლის ყველა ფილიალში იქნება ხელმისაწვდომი. ეს იქნება მე-15 იუსტიციის სახლი, ყველაზე დიდი ფილიალი საქართველოში, რომელიც დღეიდან მოემსახურება პრობაციონერებსაც. აქ ერთადერთი სერვისია, რომელიც
იზოლირებულ პირობებში გაიცემა, ეს არის თითის ანაბეჭდის აღება და მე მინდა ყველა პრობაციონერს ვუთხრა, რომ თითის ანაბეჭდის აღება, რა თქმა უნდა, არ მოხდება საჯაროდ. სასკოლო კონკურსში გამარჯვებულ მოსწავლეებს ჯილდოები გადაეცათ. კონკურსი ორ თემაზე გაიმართა: არა ბულინგს და კომიქსები ჯანსაღი ცხოვრების წესზე. გამარჯვებულებმა კომპიუტერული ტექნიკისა და აქსესუარების სასაჩუქრე ბარათები და სერტიფიკატები მიიღეს. პროექტში 400-მდე სკოლა იყო ჩართული. კონკურსი ყოველწლიურია და სასკოლო აქტივობის ხელშეწყობის ქვეპროგრამის ფარგლებში იმართება. წელს იყო თემა, ეს არის ბულინგი და ჯანსაღი ცხოვრების წესი. დაახლოებით 400-მდე სკოლა მიიღო მონაწილეობა, საბოლოოდ 10 სკოლა აღმოჩნდა გამარჯვებული. დღეს თქვენ ნახავთ, გამოფენილია გამარჯვებული ნამუშევრები. მოსწავლეები დაჯილდოვდნენ ფულადი ჯილდოთი და ასევე სერტიფიკატებით. რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ? რეჯეპ ტაიპ ერდოღანი თურქეთის პარლამენტს ლიბიაში სამხედრო მოსამსახურების გაგზავნის მოთხოვნით მიმართავს. როგორც თურქეთის პრეზიდენტმა აღნიშნა, ამ მანდატის საშუალებით ოფიციალურ ანკარას ტრიპოლის დასახმარებლად გაცილებით მეტი შესაძლებლობა ექნება. რამდენიმე დღის წინ თურქეთის უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ მხარი დაუჭირა მემორანდუმს, რომელიც თურქეთსა და ლიბიას შორის სამხედრო თანამშრომლობას მოიცავს. შემდეგ კი დოკუმენტი ქვეყნის პრეზიდენტმა დაამტკიცა. 2011 წელს ლიბიის ლიდერის კადაფის ჩამოგდების შემდეგ ჩრდილოეთ აფრიკის ქვეყანაში ძალაუფლების გადანაწილებისთვის იბრძვიან. Yapıyoruz ve inşallah 8-inde 9-unda neyse yıl ayakta kalan. იმედი მაქვს, რომ ლიბიასთან გაფორმებულ შეთანხმებას, რომელიც სამხედრო თანამშრომლობას ითვალისწინებს, ჩვენი პარლამენტი 8-9 იანვარს მხარს დაუჭერს და ჩვენ მივიღებთ მიწვევას ლიბიაში სამხედრო მოსამსახურეების გაგზავნასთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ მართავთ ინტენსიურ შეხვედრებს. ჩვენ ლიბიის ლეგიტიმურ მთავრობას უჭერთ მხარს. სწორედ ამიტომ ვიღებთ მათ მიწვევას. თურქეთში ვანის ტბაში მიგრანტების ნავის ჩაძირვას 7 ადამიანი ემსხვერპლა. თურქული მედიის ინფორმაციით ქვეყნის სამაშველო სამსახურმა 64 პირი გადაარჩინა. ვანის პროვინცია, რომელიც ირანს ესაზღვრება, ავღანელი და პაკისტანელი მიგრანტებისთვის სატრანზიტო ზონაა. მიგრანტები თურქეთის საზღვარს უკანონოდ კვეთენ და ევროკავშირის ქვეყნებში მოხვედრას ცდილობენ. ევროკავშირის შიდა ანგარიშის დაყრდნობით გაზეთი ველტი წერს, რომ მიმდინარე წელს თურქეთის გავლით ევროპაში შესული მიგრანტების რიცხვი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 46%-ით არის გაზრდილი. ფილიპინებში ტაიფუნ ფანფოს შედეგად 20 ადამიანი გარდაიცვალა. ამის შესახებ ინფორმაციას ადგილობრივი მედია ქვეყნის ხელისუფლების განცხადებაზე დაყრდნობით ავრცელებს. დაღუპულებს შორის არიან მოზარდებიც. სტიქიურმა უბედურებამ კუნძულოვან ქვეყანაში საათში 100 კილომეტრის სიჩქარის ქარი და ძლიერი წვიმა გამოიწვია. შედეგად ათობით დასახლება დაიტბორა. ცალკეულ ზონებში კი მეწყერიც დაფიქსირდა. სტიქიის ზონიდან 60,000-მდე მოსახლის ევაკუაცია უკვე განხორციელდა. ახლა კვლავ საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ. ვინ არიან წლის საუკეთესო ქართველი სპორტსმენები? დაჯილდოება ამ წუთებში მიმდინარეობს. ჯილდოების სხვადასხვა ნომინაციაში გაიცემა. ღონისძიებაზე იმყოფება გეგი კიკაბიძე, რომელსაც ახლა ღია ეთერს დავუთმობთ. გეგი, უკვე ხომ არ გამოვლიდნენ გამარჯვებულები პირველ რიგში, ეს გვაინტერესებს და რა ხდება ამ დროისთვის? რამდენიმე წუთის წინ დაიწყო წლის დასკვნითი სპორტული შემაჯამებელი ღონისძიება, სადაც არაერთ ნომინაციაში გამოვლინდებიან წარმატებული სპორტსმენები. სულ 13 ნომინაცია არის დღეს და ამ ნომინაციებში როგორც ახალგაზრდა სპორტსმენების ვინაობას გავარკვევთ ჩვენ საუკეთესოს ტიტულს, რომლებიც დაეუფლებიან, ასევე გავიგებთ თუ ვინ გახდება წლის ყველაზე ძლიერი სპორტსმენი. რაც შეეხება თვითონ ქართულ წელს, ძალიან წარმატებული იყო სპორტისთვის ეს და არაერთი медалიც მოიპოვა ჩვენმა ქვეყანამ. აღსანიშნავი ფაქტია ისიც, რომ დღეს ამ ღონისძიებაზე საქართველოს პირველი არხის დაჯილდოვდება სპორტის განვითარებისთვის შეტანილი წვლილისთვის, ასე რომ ჩვენთვისაც ორმაგად სასიამოვნო დღე არის დღეს. ძალიან წარმატებული წელი იყო და ძალიან დიდი შედეგები ვაჩვენეთ და გავიმეორებ კიდევ და ვიტყვი, რომ ესეთი შედეგი არ ქონია, არასოდეს არ ქონია. რაც შეეხება 2020 წელს, იმედიანად ვართ რამე თუ ეს ნაჩვენები შედეგები, რა თქმა უნდა, უნდა აისახოს უკვე ოლიმპიურ თამაშებზე. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ჩვენს ნამუშევარს ხედავენ, აფასებენ და სპორტული საზოგადოებისაგან საქართველოს პირველი არხი სწორედაც იმსახურებს გამორჩევას და აღნიშვნას, იმიტომ რომ ჩვენი მაუწყებლის ძალიან დიდი ადამიანური, ტექნიკური, ფინანსური რესურსი სწორედ სპორტს ეძღვნება.
მე უნდა გითხრათ ის, რომ საქართველოს ტოკიოში გასამართი ოლიმპიადისთვის უკვე ყავს 5 ლიცენზიანტი ყავს და მათ გადაეცათ უკვე ლიცენზიანტის მოწმობები ადგილზე. საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა გადასცა მათ ეს სიგელები. რაც შეეხება თვითონ კონკრეტულად რომ გითხრათ, თუ რამდენი მედალი მოიპოვა ჩვენმა ქვეყანამ, ეს არის მართლაც უპრეცედენტო. შარშანდელი წელი, ასე რომ ვთქვათ, იყო ძველ წლებზე შედარებით ბევრად უკეთესი, წლევანდელი კი შარშანდელს გაცილებით ჯობია. საუბარია 1200-ზე მეტ მედალზე, აქედან 210-ზე მეტია ოქრო. ამის განსჯა უკვე თავად საზოგადოებას შეუძლია თუ რამდენად წარმატებული იყო ესელი ჩვენი ქართული სპორტისთვის და დღის კულმინაცია იქნება საუკეთესო სპორტსმენის გამოვლენა. 3 ნომინანტი ყავს, 3-ვე უძლიერესი თავის სახეობაში. ლაშა ტალახაძე, რომლის სტატუსსაც აღარ შევეხები, ზალოსანი, ყველაფრის მომგები ქართველი ჩემპიონი, ასევე ლუხუმჩხუმიანი ძიუდოისტი, რომელმაც მოიგო აბსოლუტურად ყველაფერი, მსოფლიოს ჩემპიონი გახდა 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში და ეს არის ყოველთვის პრობლემატური წონა ქართული ძიუდოსთვის და ესეც რა თქმა უნდა ორმაგ მისასალმებელია და ასევე გენო პეტრიაშვილი მოჭიდავე, რომელიც ასევე პლანეტაზე ერთ-ერთი საუკეთესო ნამდვილად არის, თუ საუკეთესო არა და ეს დამტკიცდება 2020 წელს ტოკიოში, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ვამბობთ, რომ ის არის საუკეთესო. ბუნებრივია დელეგატებს, რომლებმაც ხმა უნდა მიცენ ამ სპორტსმენებს, გაუჭირდებოდათ ძალიან გადაწყვეტილების მიღება აღნიშნული გვარებიდან გამომდინარე, რომლებიც მე ჩამოთვალე, თუმცა ბუნებრივია, რომ დღეს საუკეთესო სპორტსმენის წოდებას მხოლოდ ერთი ადამიანი მიიღებს. მადლობა გეგი, ველოდებით საუკეთესო სპორტსმენის დასახელებას. გეგი კიკაბიძე იყო პირდაპირ ეთერში. მომბეკი 6 საათზე ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე.